აი ისო ნახა პიადი, კაი. ეხლა დავუწერე მაგ ლინკს, შემალე იმალე. არა, არ მოგაყვე. არ Buon Borollo. ხო, კი, აუცილებლად ვახლა. ხო, ხო. ხო. ხო, კი ბატონო. კი ბატონო. აი, Discord-ი ჩავკეცოთ და სტრიმის ჩატს ჩავხარ. მე ხო ბეჯი არა მაქვს რა. გავათამაშეთ კიდე Discord-ზე? რა ვიცი. კაცი პლუს. Discord-ს ვერ ექმნი წვები? აშოთო კი. წესით ეს არის რა დაულინკე. სხვა ვერ შემოვიდე და წესით. всё. ой, არ ყოფილა რომ მომეცეს. წავიშალა. ეტყობა 6-7-ი თვითონ გაბრაზდა რა როგორ მათამაშებთო და სიო. ეს 6-7-ი დავაგდე ანად. უიც არის 6-7-ი გათამაშებიდან. დაიღე და უით შენია. რა 6-7 არა. ერთადერთი არა მეორე 6 პირველი 6-7 რომლის დავაგდე. იო ჩემი აღარ არის. დამიბრუნე. Los 6-7. მიბრუნე. რატო გავათამაშე ეს? რაც მინდოდა. გადი ეხა. დილერი ამატებაო. კი, ვიცი, ლუკა Discord-ში ჩავაგდე უკვე ყველაფრის ფოტოები და ვიდეოები რაც ემატება. წაიღო მობილი ისიც. რა ბაზა ქონდა აბა თვითონ? 500,000-იანები. აუ, საუკეთესო ყავს 3 მილიონიანი? თუ არა, იქით ისინი იქნება მგონი, კაი. 10 მილიონი, 8 მილიონი, ეს შეიძლება კაი იყოს. დილი 12-ზეა, 12-ზე. ოთხიანი? აა, ეს კაც საუკეთესო ბრეინროთი მიიღო. და ერთი ყავდა, ორი ცალი ყავს ეხა უკვე. ტაიმერს რამდენ გამომწერზე თავ ხოლმე? როგორ? ტაიმერი რომ ანუ რამდენ გამომწერზე უნდა ჩართო ხოლმე აპდეითების? 200,000. 12-ზეა სტილი, 12-ზე. ო, იტაპი 5 წუთიც. შემოვიდნენ. ო, სულ ეხა დათო არის იგივე. ეს იყო კიდე არ მახსოვს. მაგრამ დანჩ გონი დათო არის იმათგან ვიწინაზე იყო. 6-7-ის ჩაულო ხელი. წაიღო? ვაიმე გააჩერეს, კაშენილია მიაქვს. ვერ აჩერებენ, დათოს ვერ აჩერებენ, გააჩერა. ამასობაში რა ხდება? ობობაზე ფიქრობს, ამიღო, აიღო. აიღო ობობა, სად აქვს ბაზა? აუ ისა გვერდებს შეგბაზა, მაგრამ კაშენილია მიაქვს. აიღო გია კაშენილია. всё. 6-7-ი არ წავუგეთ, გიამ წაიღო, გავიდა. წაიღო, გავიდა, სხვა შემოვიდა პირდაპირ. წავიდა, აქ რა ხდება, გააჩერეს ობობა, 6-7 და ობობა დარჩეს. კვეთედილი ყველაზე ძვირიანი რაც იყო 20 თუ 18 მილიონი. წაიღეს უკვე. ყველაზე მარტივა წაიღეს ყველაზე ძვირიანი ხალხნო, რა შეკიჩები ხდება ამ შეკიჩებზე? გამოვიწერთ ახი მივალაიქო და შეკიჩები განიცდი. დავაი, დავაი, დავაი. აბა, ობობაზე ჯერჯო ამ ორ ბრეინროტზე მეტი სერიოზული ბრძოლა. ორიდან ერთი ყველა ვარიანტი და გავიდეს. 3 წუთი და 40 წამიჩება. წაიღო მათემ, წაიღო 11, ვერ წაიღო. შო ორი ბრეინროტის წაგებას ესეთი რთულია? ობა, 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 ობა. ობა, ობა, მაღლა გადააქციეს. გადააქცია, გადმოაქცია. მიდის. წაიღო! მათი ატარებს! წაიღო ლასარი! ვაიმე ვაიმე წაიღო! წართმევს! ლასარი ვერ ხვდება! შეუვარდა იქით პასაზი აქეთ. სიქსევენზე რა ხდება ამასობაში? სიქსევენზე ვიღაცები არიან არჩენილები. სიქსევენი მაინც დარჩა. სიქსევენი მაინც უნდათ. დრო დარჩა 2:40 წამი ხახო თუ ვერ მოასწრეს ამ დროში ლაზარესთან რა ხდება? ლაზარი არ გადის, დატოვა და არ გადის. ჩუმად არა გახტიონ მე რო არ გადიხარ. თხილად იყავი, თხილად, მაინც სიქსევენზე მიდის ბრძოლა, ნახე, არ გავიდა, დარჩა. აუ ისე და ისე ისეთი ეკაუნთებით არიან, შეიძლება სხვა ეკაუნთებზე წავიდე ბრძოლა, მაგრამ თითქოს არ ჩანს. აი იმე რა დავინახე, ჯობია აღარ ვთქვა, ჯობია არ ვთქვა ის, თორე ვიღაცა შეიძლება მაგარი პრობლემები შეექმნას. ეს რას ვიხედა უბრალოდ, რა ეკაუნთები ჩამოვიდნენ, ისევ და ისევ შარში ყოფენ თავს რა. ნუ შემოდიხართ ისეთ ეკაუნთები, სადაც ბევრი რაღაცა არის, თორე უფრო მეტი პრობლემა შეიძლება შეგექნათ, ვიდრე ერთი სიქსევენისთვის ბრძოლა. ჩაერთე კოკა-კოლას საახალწლო გათამაშ. ვაიმე. ისევ მიდის იქა, წუთი და 50, ნუ თითქოს 2 წუთია დარჩენილი. ვერა. ო! აიცილა! ვაიმე, ორი დარტყმა იცილა DZ. ორი დარტყმის აცილება იყო. ნახე რა ხდება, ნახე, ვაიმე. ვაიმე, ვერ ვიყურებ უბრალოდ. ნახე. ვაიმე, რამდენი მოიშორა. აუ რაღაცა ისეთი იარაღი არ არის, ხო, რომ კაი ხანი გააჩერო ბევრი ხალხი. ნახე. როგორ ის ყველაზე მაგარი ის იყო 20 მილიონი, კი 18 მილიონი პირდაპირ ისე წაიღო, თითქოს არც არაფერი რო არ მოხდა. და 500 ლაიქზე რო ვერ ავდივართ, ეგაა კიდე მაიმუნური ამბავი. წაიღო ვიღაცა? აუ ნახე სად გააჩერეს. დაჩის აქვს ძალიან მაგარი შანსი წაიღოს. იმიტომ რომ გვერდით არის პირდაპირ რა. და ვის მიაქვს? დაჩის მიაქვს არა? გვერდით. ვაიმე! აქაც დაინახეს! დაინახეს მეორე ეკაუნთით არის კიდე ვაიმე! იქაც რეალურად ეხა თამაში 267-ია ხალხო და ვინც მეორეთია შემოსული მაგარ შაში, აშკარად იქაც გამოჩნდა, იქაც დაინახეს უკვე და დაიწყეს იქაც ბრძოლები, ერთი-ორი ბომბა დევს. ეს რა გააკეთა მეორე 67-ით შემოვიდა 67-ის ასაღებად. ძალიან სახიფათო არის, იმიტომ ამ 67-ზეც უნდა იფიქროს და თავის 67-ის დაცვაზეც. აუ, იქ რეიპი ხდება კიდე. ვაიმე, მობილისიც არის. რა ხდება? 18 წამი. დრო ჩაივლის თუ არა ბაზრად ვკეტაო და ვეცდები ისე გავიდა რომ არ დარჩეს თამაში, თორე თუ ვიღაცას აღებული დარჩა, აი, საფათო იქნება. ეგ აბა შეიძლება სულ გაქრეს ეს 67 თამაშიდან. 3 2 1 და 0. ისე ვკეტავთ ბაზას. ვახ. დაიკეტა. აბა, წაიღებენ? ვერ წაიღო? შავ, გონი გადარჩა. გონი.